სოციალურ ქსელში ქალაქში მოსიარულე მსხვილფეხა პირუტყვის სიმრავლე განხილვის საგანი გახდა. გავრცელებულ ფოტოზე ასახულია ნიკიას ქუჩაზე უსაფრთხოების კუნძულზე მობალახე პირუტყვი. აი, სპეციალურ სერვისებში განმარტავენ, რომ მათი სამსახური თვალყურს ადევნებს ქალაქის მთელ ტერიტორიაზე ცხოველების გადაადგილებას. აღმოჩენის შემთხვევაში კი თავშესაფარში გადაჰყავთ. მოსახლეობას კი მოუწოდებენ მსგავსი ფაქტის დაფიქსირების შემთხვევაში ცხელ ხაზზე დარეკონ. Problema რომელზეც თქვენ საუბრობთ, ეს პრობლემა ქუთაისისთვის უკვე წლებია, რამდენიმე ათეული წლებია. ჩვენ მას შემდეგ, რაც სპეციალურ სერვისებს გადაეცა მიუსაფარ ცხოველთა კურატორობა და მეთვალყურეობა ქალაქის მასშტაბით, ჩვენ ინტენსიურად დავიწყეთ პრევენციული ზომების განხორციელება, მოსახლეობასაც მიმართეთ გაფრთხილებისა და უფრო, ასე რომ ვთქვათ, მოეკიდოს ამ საკითხს ყურადღებით და ქალაქის ტერიტორიაზე თავისუფლად რქოსანს გაუწიოს მეთვალყურეობა და არ გადაადგილოს ის მწვანე საფარის მიმართულებით. ჩვენ თითქმის შეიძლება ითქვას 24 საათის განმავლობაში უწევთ ქალაქის ტერიტორიაზე ცხოველების გადაადგილებას მეთვალყურეობას. შესაბამისად ვიღებთ ზომებს და გადავყავს ხდება მიუსაფარი ცხოველის გადაყვანა თავშესაფარში. ამის შემდგომ ხორციელდება შესაბამისად ადმინისტრირება მისი და უბრუნდება მესაკუთრეს.